გამარჯობა, მე გიორგი ნაზღაიძე ვარ, თქვენ საზოგადოებრივი ორგანიზაცია ISIS ვიდეო განხილვებს უყურებთ. დღევანდელ ეპიზოდში მინდა განახოთ ჩემი სალაშქრო აღჭურვილობის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელი, ზურგჩანთა ილბე. სახელი აკრონიმია და იშიფრება როგორც გაუმჯობესებული ტვირთის სატარებელი მოწყობილობა. ამ ზურგჩანთას 2004 წლიდან 2012 წლამდე ამერიკის საზღვაო ქვეითები ხმარობდნენ და ჩაანაცვლეს მხოლოდამხოლოდ იმიტომ, რომ არ იყო თავსებადი თანამედროვე ჯავშანჟილეტებთან. შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითები მსოფლიოს მასშტაბით არის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი და საუკეთესო საბრძოლო დანაყოფი. შესაბამისად, მათი აღჭურვილობა ყოველთვის გამოირჩევა მაღალი ხარისხით და ძალიან დიდი გამძლეობით. ილბეც ერთ-ერთი კარგი დემონსტრაცია ამ თვისებებისა. ქართულ მოლაშქრეებშიც საკმაოდ პოპულარულია ეს ჩანთა და არც თუ უსაფუძვლოდ, ამიტომ შევეცდები, რომ მაქსიმალური ინფორმაცია მოგაწოდოთ და დეტალურად განვიხილოთ ეს აღჭურვილობა. ილბეს დიზაინი კანადურმა ფირმა არქტერიქსმა შექმნა. ეს ბრენდი გახლავთ მსოფლიო მასშტაბით ცნობილი სალაშქრო ტანსაცმლისა და ზურგჩანთების წარმოებაში. ძალიან ინოვატორია და თუნდაც ის ფაქტი, რომ ჩანთის დიზაინი არქტერიქსის მიერ არის შექმნილი, ჩემში უდიდეს პატივისცემას და სიმპათიას იწვევს. რაც შეეხება რეალიზებას, უშუალოდ ამ ჩანთის შექმნა და შეკერვა დაევალა ამერიკულ ფირმა პროპერს და შედეგად მივიღეთ მშვენიერი ზურგჩანთა. გაგაცნობთ ჩანთის მახასიათებლებს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ლიტრაჟი. ილბეს ჩანთა 75 ლიტრია, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ წავიდეთ ერთკვირიან ზამთრის ლაშქრობაზეც კი. თვითონ კამუფლირება, გახლავთ მწვანე ციფრული, რომელიც მშვენივრად ეხამება ქართულ ტყეს და მასალა, რომლითაც ეს ჩანთაა შეკერილი, წარმოადგენს 725 დენიერ კორდურას ნეილონს. ეხლა გასაგებად რომ ახსნა ეს რას ნიშნავს, დაახლოებით 2ჯერ და 3ჯერ უფრო სქელი და შესაბამისად გამძლე მატერია, ვიდრე ის ქსოვილი, რაც ტურისტულ ზურგჩანთებში გვხვდება. ბოლოს მივადექით ყველაზე მნიშვნელოვან პარამეტრს, ჩანთის წონას. ცარიელი ილბე 3.8 კილოგრამია. ეს ჩანთვისთვის მართლაც რომ საკმაოდ მძიმეა და რეალურად დიდი წონა გახლავთ ილბეს ყველაზე დიდი მინუსი. სპეციფიკაციაში ილბეს უწერია, რომ 120 ფუნტის, ანუ 55 კილოგრამის ტარებაა შესაძლებელი, თუმცა მთაში 25 კილოზე მეტი როცა მიგაქ, უკვე ცხოვრებას აზრი ეკარგება. ამიტომ გირჩევთ, რომ ამ მონაცემებს პირადად თქვენ თავზე ნუ გამოცდით. ზურგჩანთა 4 ძირითადი ნაწილისგან შედგება, რა თქმა უნდა, თავარი განყოფილება. ზემოთ სახურავი, რომლის მთლიანად მოხსნა შეგვიძლია. რეგულირებადი სამხრეები, რომლებიც ასევე იხსნება, და წელის ქამარი. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ილბეს წელის ქამარი არის ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული, რაც მე მიტარებია ზოგადად ამ წლების განმავლობაში, და თვითონ ეს ქამრების უმეტესობა მართალია საშუალო ზომის არის, თუმცა არსებობს როგორც სმოლი, ანუ პატარა ზომა, ისევე დიდი. ილბეს ჩანთას ძალიან გამძლეობა გაზდევს ორივე მხარეს. ეს იმისთვისაა საჭირო, რომ თუ კი კონკრეტული ნივთის ამოღება დაგვჭირდება, მთლიანად არ ამოვალაგოთ და საშუალება გვქონდეს ჩანთის შუა ნაწილს მივწვდეთ. რეალობაში ამ ფუნქციას ნაკლებად ვიყენებ ხოლმე. ზედა სათავსო საკმარისია იმისთვის, რომ მოვათავსოთ ყველაზე ხშირად გამოყენებადი ნივთები, ისეთები როგორიც არის GPS-ი, ბინოკლი და მრავალფუნქციური დანა. ილბეს ორივე მხარეს საკმაოდ მოზრდილი ჯიბე და ღვედები აქვს ნივთების მისაბმელად. როგორც წესი, ერთ მხარეს ძირსაგებს, ხოლო მეორე მხარეს სულს, ხერხს და 9 ლიტრიან წყლის ფოს ვამაგრებ. მიუხედავად იმისა, რომ ილბე დიდი ჩანთაა, ყოფილა ზამთრის მრავალდღიანი მარშრუტები, როდესაც დაგვჭირებებია დამატებითი მოცულობა, სამხედრო ღვედების სისტემა, რომელსაც მოლეს სისტემას ან პალსის სისტემას უწოდებენ, საშუალებას გვაძლევს გარედან ჩანთას მივამაგროთ სხვადასხვა ტიპის ტომსიკა. იქნება ეს ცეცხლის დანთების საკუთნო, პირველადი დახმარების პაკეტი თუ რაიმე მსგავსი. ილბეს ყველა ელვას მოყვება მსგავსი რეზინის მილი ხელის ადვილად მოსაკიდებლად. ჩავთვალე, რომ ეს ზედმეტი წონა, ამიტომ რვავეს მოვაცალე და საერთო ჯამში ერთი სნიკერსის წონა მოვიგე. ჩანთის სიმყარეს პირველ რიგში მისი ჩარჩო განაპირობებს. ილბეს 2 ძირითადი ალუმინის სქელი და 2 დამატებითი გვერდითა მინაბოჭკოს ღეროები აქვს. კარგი იქნება წელიწადში რამდენჯერმე შევამოწმოთ და VD40-ით გავწმინდოთ მეტალის ღეროები, რათა თავიდან ავიცილოთ კოროზია. ილბეს საბოლოო შეფასება. ეშმარიტად სამხედრო ზურგჩანთა, რაც იმას ნიშნავს, რომ არის ზეგამძლე, მაგრამ ამასთან მძიმე. ძალიან უნდა მოინდომო, რომ ეს ჩანთა როგორმე დააზიანო.
რაც შეეხება ფას, eBay-ზე მსგავსი მეორადი ჩანთები იყიდება $80-$100 ფარგლებში, რაც არქტერიქსის მიერ დაპროექტებული და საზღვაო ქვეითების მიერ მრავალგზის გამოცდილი ზურგჩანთისთვის ნამდვილად მისაღები ფასია. ილბეს განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ჩემს სალაშქრო აღჭურვილობაში, თუმცა ზაფხულში, ხანმოკლე ლაშქრობებში და ალპინისტურ გასვლებში, როდესაც ვცდილობ რომ წონა მაქსიმალურად დავზოგო, პრიორიტეტი მაინც მსუბუქ სალაშქრო ზურგჩანთებს ენიჭება. თუ კი მოგეწონათ დღევანდელი ეპიზოდი, გთხოვთ გამოიწეროთ YouTube-ის არხი და მაქსიმალურად გააზიაროთ ვიდეო.